15 თებერვლიდან საქართველოს მოქალაქეების გერმანიაში დროებით ლეგალურ დასაქმებაზე რეგისტრაცია დაიწყო. დასაქმება შესაძლებელია სეზონურ სამუშაოებზე სოფლის მეურნეობის სექტორში, რაც სხვადასხვა სეზონური მოსავლის აღებას გულისხმობს. გერმანიის შრომის ბაზარზე საქართველოს მოქალაქეებს დროებითი ლეგალური დასაქმება 3 თვით შეეძლებათ. სეზონური სამუშაოები 1 აპრილიდან დაიწყება. ამ განცხადებას საქართველოს მოქალაქეების მხრიდან მყისიერი რეაგირება მოჰყვა. შესაბამის პორტალზე უამრავი ადამიანი დარეგისტრირდა. Მათ შორის არაერთი თელაველია, რომელთა არჩევანიც და შესაბამისად დამოკიდებულებაც გერმანიაში დასაქმების პერსპექტივის მიმართ არაერთგვაროვანია. Ager midian germaniashi amdeni akhal gaikripa sakartvelo agar ari akhalgazdoba agar ari ve lukmapurs ver cham dabatsavals deda chemits emigranti ari da ak ubralot sai unda iarsebo sul ghapavts rasats itqvia aba rakhnam shvilebi ojakhi avantqopi mokhutsi misakhedebi khav shvilo da rakhne visat sheudlia tsava akor sheoloben samsekhurs mushauroba da gaqirveba khalkhis ომუშევრობამ შვილო გაჭირვებამ სხვა რა უნდა დაარქვა ამას მენანებია რომ წავიდნენ მაგრამ სხვა გზა რო არ აქვს თუ წავიდნენ მეცაკ რატომ ზიმა სხვა გზა რო არ მაქვს იმიტომ ზივარ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის კოორდინატორი მიგრაციის მაღალ მაჩვენებელზეც საუბრობს რაც ქვეყანაში არსებული სოციალურ ეკონომიკური მდგომარეობითაა გამოწვეული მაკალეონოვის თქმით ხშირად არალეგალ მიგრანტს დაბალ კვალიფიციურ სამსახურში უწევს დასაქმება სადაც ხშირად მისი უფლებები ირღვევა ამის მიზეზი კი ისაა რომ არალეგალებს საზღვარგარეთ არ აქვთ წნომა ჯანდაცვის და სხვადასხვა სოციალურ სერვისებზე მისივე განცხადებით ხშირია ტრაფიკინგის ფაქტებიც როდესაც ადამიანებს ეს ღუდებათ თავისუფალი გადაადგილების უფლება და ხშირად ხდებიან სექსუალური ძალადობის მსხვერპლიც. Ну ზოგადად ვიცით რომ მიგრაციის მაჩვენებელი ჩვენი ქვეყნიდან ძალიან მაღალია, ხო? ხშირ შემთხვევაში ეს ხდება უფრო სოციალური ეკონომიზეზი არის სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა და ხალხი ანუ ძირთადი მიზეზი არის კიდევ მატერიალური პირობების გაუმჯობესება. ასეთ შემთხვევაში ხშირად გვაქვს ჩვენ არალეგალურ მიგრაციასთან საქმე, როდესაც ადამიანი მიგრანტი, არალეგალი მიგრანტი ძალიან დაბალ კვალიფიციურ სამსახურში უწევს დასაქმება და მისი უფლებები ხშირ შემთხვევაში ირღვევა. მათი უფლებები ამ შემთხვევაში არა როდესაც არალეგალურ მიგრაციაზე ვსაუბრობთ, ხო? იზღუდება მათი უფლებები, ასევე არა აქვთ არანაირი წვდომა, არა აქვთ შეზღუდული წვდომა აქვთ ჯანდაცვაზე, სხვადასხვა სოციალურ მომსახურებაზე და ხშირად ასევე ადგილი აქვს ტრაფიკინგს, როდესაც ადამიანს ეზღუდება თავისუფალი გადაადგილება, იზღუდება მათი უფლებები და ხშირად ხდებიან სექსუალური ძალადობის მსხვერპლი. Მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციის კოორდინატორი მაკალეონოვი ლეგალურ შრომით მიგრაციაზე საუბრობს და ამბობს, რომ ეს პროცესი კარგი მექანიზმია იმისთვის, რომ მიგრანტმა ახალი უნარები შეიძინოს, რომელთა გამოყენება მას სამშობლოში დაბრუნების შემდეგ შეუძლია. რაც შეეხება ლეგალურ დასაქმებას, მიგრანტი სარგებლობს ისეთივე თანაბარი უფლებებით და პირობებით, როგორც ადგილობრივი მუშახელი. ლეგალ მიგრანტებს ასევე აქვთ წნომა ყველა სოციალურ მომსახურებებზე. Რაც შეეხება ლეგალური დასაქმება ლეგალურ შრომით მიგრაციას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან კარგი მექანიზმი არის. ამ შემთხვევაში მიგრანტს ეძლევა საშუალება, რომ შეიძინოს ახალი უნარები, რაც შემდეგ დაბრუნების შემდეგ შეუძლია რომ გამოიყენოს საკუთარ ქვეყანაში და ლეგალურ მიგრაციაზე, როდესაც საუბრობთ, მიგრანტებს სარგებლობს თანაბარი უფლებებით და პირობებით, ისევე როგორც ადგილობრივი მუშახელი. მას აქვს წდომა ჯანდაცვას და სხვადასხვა სოციალურ მომსახურებასთან და ამ შემთხვევაში კმაყოფილი არის როგორც მიგრანტი, ასევე მიმღები ქვეყანა და დაბრუნების გამგზავნი ქვეყანა. დროებითი სეზონური დასაქმება საქართველოსა და გერმანიას შორის დადებული შეთანხმების ფარგლებში ხორციელდება. როგორც გავარკვიეთ, გერმანიაში დასაქმების პროექტის წარმომადგენლის სპეციალური ოფისი სოციალური სააგენტოს კახეთის სოციალური მომსახურების ცენტრში მდებარეობს. აღნიშნულ სამსახურში ახალ ამბებთან კომენტარის გაკეთება არის ურვეს და შეხვედრა მომავალი პირისთვის დაგვიგეგმეს. ასე რომ, რა კონკრეტული ფუნქციები აქვს აღნიშნულ წარმომადგენლობას, როგორ დაეხმარება ის მოქალაქეებს გერმანიაში და საქმების პროექტში ჩართვაში ამ კითხვებზე ჯერჯერობით შესაბამისი პასუხი ვერ მივიღეთ.